გაქვს ზუსტად 24 საათი და მხოლოდ $10. და შენ მიდიხარ. სადღაც ბარში მიგვათრევენ. თურქმა მომატყუათ ან ძალიან წარად მომატყუათ. კისერი არ მომწეს, სემლი მადინეს თვალიდან. აუ ახლა პოლიცია უნდა ვიპოვოს სასწრაფო წესით რა. როგორ აღმოჩნდი აქ? მე თვითონაც არ ვიცი. მოვედით თრეველისტაში, ეს არის თრეველისტას ახალი ოფისი, რომელიც მდებარეობს აბაშიძის 61 ნომერში. ეს ბანერიც მალე გარეთ გავადა, მაღლა აიწევა და სანამ ჩემს სიმაღლეზეა. ერთი ფოტოც ესე გადამიღეთ, იმიტომ რომ ძალიან მომწონს ეს ფერი და მე მგონი ერთმანეთს მაგრად ვხვდებით. და დღეს გავიგებ სად მივდივარ, შეიძლება ახლა უკვე ვაგვიანებ ფრენაზე და რა უნდა გავაკეთო, ისიც არ ვიცი და სად ვაკეთებ, რას ვაკეთებ, მოკლედ არ ვიცი. ამის გამო, აი ამ ჩემს ჩანთაში ჩავალაგე ზამთრის ტანსაცმელიც, ზაფხულის ტანსაცმელიც და თუ გაინტერესებთ ზუსტად რა ჩავალაგე, ჩემი TikTok-ის ვიდეო ნახე. იმიტომ რომ იქ ყველაფერი არის რეალურად, რაც ამ ჩანთაში დევს. წავიდეთ ახლა შიგნით და ვნახოთ რას მიმზადებს მთელი გუნდი. წავიდეთ. სალამი, სალამი, სალამი. როგორ ახართ? კარგად, რა ვიცი, გამოგთანდი, იმიტომ რომ ცოტა დავაგვიანე, მე მგონი არც ვიცი. ყველას გისურვებთ ძალიან ბევრ წარმატებას ამ ახალ ულამაზეს ოფისში. აბა მზად ხარ? კი, წესით მზად ვართ. ხო და მაშინ შედი მარიამის კაბინეტში და გაიგებ ყველაფერს. სალამი. აბა, როგორ ახარ? შენ როგორ ხარ? მე რა ვიცი, გოგოებმა ცოტა შემაშინეს, ისეთ რაღაცას გიბზადებსო მარიამი. აბა, რა მომიმზადეთ მაშინ? მოკლედ, ჩვენ შეგიძლიათ ერთი ახალი მიმართულება, ძალიან საინტერესო. მაინტერესებს ჯერ პირველ რიგში გამოიცნობ თუ არა. მინიშნება არის დაფაზე. გამზადებული ყოფილა ჩემთვის ეს თამაშიც. მაქვს ტუზე ყველაზე კარგი რაც მახსენდება არის ტაილანდი. არა. ანზანია ძალიან შორია. კაი, არ გეტყვი. თურქეთში მიდიხარ. თურქეთში ოღონდ სტამბოლში. ოღონდ ეს არ არის ყველაფერი. იქნება ესეთი გამოწვევა. 24 საათში უნდა იპოვინო $10. ბილეთები სასტუმრო ყველაფერი დაფინანსებული არის. ეს კარგია. აი, ცოტა ნაკლები სანერვიულო მექნება და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. მოვედი აეროპორტში ჩემი $10 და ახლა უნდა გადავახურდავთ და ვნახოთ რამდენი ლირა იქნება, რის ხარჯზეც მე უნდა გავატარო 24 საათი სტამბოლში. წავედით. მივიტანე საკუთარი თავი და ჩემი $10 ვალუტის ჯიხურთან და აეროპორტის კურსით $10-ად ვიყიდე სულ რაღაც 230 ლირა 380-ის ნაცვლად. ხო და მოკლედ ჩემს თავით რომ არ მოგიწიოთ თევზაობა სტამბოლში, არასდროს არ გადაახურდავთ სრული თანხა აეროპორტში. მივიღეთ 230 ლირა და იმდენად ბევრი ფული ახლა ეს, რომ გადავწყვიტე მასაჟიც გამეკეთებინა, მაგრამ უფასოდ, იმიტომ რომ აქ ფულის დახარჯვას არ ვაპირებ. რადგან ჩემი ჩელენჯი სტამბოლში იწყებოდა, მეტი დასაკარგი დრო არ მქონდა და დავიწყე Google-ის გაწურვა სენდვიჩთან ერთად. სენდვიჩი გაიწურა, მაგრამ Google ვერა და საბოლოოდ ვერაფერი დავგეგმე წინასწარ და სპონტანურობამ გაიმარჯვა. მოვადექით თესეუს, ოღონდ სტამბოლში. სტამბოლ უნივერსიტეტი. წავედით ახლა ჩვენი პირველი ლოკაციისკენ, რომ დავიწყოთ ჩელენჯი. Hi, which taste is that? This? Yeah. Karşı. What? Lemonade. Can I try? I don't like this one. Thank you. ლიმონიანი მწვანე. აი ესე შეგიძლიათ დალიო ყველაფერი უფასოდ, გასინჯო რაღაცები და გახვიდე ბოლოში რა. Thank you so much. ასე შეგიძლია გასინჯო სხვადასხვა გემოს საწმელი ან სასმელი და თქვა რომ უბრალოდ არ მოგწონს, მაგრამ მადლობა კარგად გადავხადო შენი კარგი ადამიანობისთვის. უბრალოდ ჩვენი დღევანდელი გამოწვევიდან გამომდინარე, გვიწევს რომ რაც შეიძლება მეტი სარგებელი მივიღოთ უფასოდ. ისე ცხელა, ძალიან ცხელა და მაგრამ ნასკიც ხო არ დავითრე უფასოდ ამ მოგზაურობაში ცოტა ძალიან ცხელა და აი წინდებზე რო ვიძახი სულ უფასოდ მაჩუქეს. Thank you, you are the best. Thank you. No problem. Thanks. გამოვცვლი ახლა და ჩავიცამ ახალ ნასკებს. აუ რა კარგია. ჯინის ლამპარი ხალხო. This is ჯინის ლამპარი. Where is Genie? 1600. Genie, Genie. Sir böyle üstüne o. Ah, you are Genie. He, çıksın çıksın cin çıksın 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 çıktı çıktı. Good. Good. Ah, thank you so much. Georgia. Georgia. Yes. Georgia. Gürcistan. Gürcistan. Aa. Yeah. Trabzon, Maçka. Yeah. Ben seni arayayım. Olur mu bebeğim? არაფერი არ მესმის ეს თუ. Topladık. აა, ფოტოს გადაღება. Foto çek bizi. Foto çek. Al çek. One photo small gift. Yeah. Yeah. Okey, ნახოთ აბა. Al sen de çek bizi. შენც გადაგვირე. Aşkım Gürcüya. Aşkım Georgia, nice. Aşkım, aşkım. Aşkım Georgia. Good, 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 good. Şota Trabzon şu anda, Trabzon. Trabzon Şota. Trabzon Şota. He. It's okay, I will put it back. Allah senin iyiliğini versin senin. Amına çakayım senin. შემაგინა თურქულად. იმენა დამაფარა. Thank you so much. Thank you, რასაყვარელია. Thank you so much. Bye bye. Bye bye. რასაყვარელია. ასეთი საჩქარი მაჩქეს უფასოდ. ძალიან მაგარია, იმიტომ რომ ფული არ დაგვიხარჯავს, ისე მიგვაქვს სუვენირი სტამბოლიდან. და როგორც იქნა მოვახციეთ გრანდ ბაზარამდე, სადაც არის ის დიდი სივრცე, რაზეც თავიდან გესაუბრებოდით. ერთი სიტყვით, ბევრი რო არ ვიბოდიალო, ეს არის თურქული დილო, სადაც ყველაფერი იყიდება სუვენირებით დაწყებული, მღვიძლი დამთავრებული. How much cost this dress? Like hijabs? 2000, 3000. სამწუხაროდ, ფასების სიძვირე მაიძულა, რომ ყველაფერი ისევ უფასოდ მიმეღო, იმიტომ რომ ყველაფერი ცდებოდა ჩემს ბიუჯეტს და ვერაფრის ყიდვა ვერ შევძელი. ჰიჯაბი ვერა, მაგრამ აი ტკბილელში შევიდეთ რა, იქნებ რამე სნექი მაინც ვიყიდო სასუსნავე. Are you sister of Angelina Jolie? No. Thank you. Upward. Yeah. It's chacha? Pomegranate tea. Juice. Okay. What's this for? Love tea. Love tea? Yes. So if you drink, you can find your husband. Exactly. Give me full package. You need a Turkish one? No. Actually, I don't know what I want. So drink it in Georgia. You found it immediately. Yes, exactly. ვის ჩამოგიტანოთ, აბა სიყვარულის ჩაი. Do you have something that can fix my height? No. So you need to think about this kind of tea. Are you a YouTuber? Yes. If your followers ask us for the tea, make higher people, we do forward, we do one. Thank you so much. You are welcome. Bye bye. Enjoy. მე მგონი მივაგენ იმასაც ვიყიდი, გოგონი, გაიწიე. აი ეს დროს 30 ლირა და ძალიანაც მომწონს, იმიტომ რომ არის ცისფერი და ოქროსფერი ზუსტად ისეთი, როგორიც მე მიყვარს. ნახეთ რა ლამაზია. გავდივარ მოკლედ გრანდ ბაზარიდან, აი ამ შენაძენით და გადავდივართ სპაის ბაზარში. წავედით. What's the name of this green fruit? In English, plum, plum. We call it alucha. Just a moment, my English is alucha. Just... It's okay. I'm saying in Georgian. I'm from Georgia, Tbilisi. You're welcome, welcome. Yeah. How much cost this one? This 150 lira. Oh my God! Give me more discount. Really, it's normal price, yani same price. Please. Just 100 for you, no problem. In this case, I'll take one alucha, green one. This? Yes. Thank you so much. You're welcome. Bye bye. არ ვიცი ახლა ამდენად კარგი გადაწყვეტილება გავაკეთე, რომ 200 ლირიდან 100 ალუჩაში გადავიხადე, მაგრამ არა უშავს. სესხს იღებს ხალხი ალუჩის გამო და მე 200-დან 100 გადავიხადე ალუჩაში. ჩემი დარჩენილი ერთი ალუჩით მოვედი სპაის ბაზარში, სადაც ყველაფერი ცხარე იყიდება, როგორც ამბობენ. და მოდი ნახოთ რამდენად მართალია ეს ყველაფერი. ცხარე არ მიყვარს და ნახოთ თუ იქნება რამე ისეთი ცხარე, რაც მომეწონება. აქ ნამდვილად იყიდებოდა ცხარე კი, ოღონდ სუნელები და ძალიან ბევრი თურქული ტკბილეული. Do you have something spicy? Didn't try this. I have to drink it? Are you sure? Impossible. ეს ხალხო ტირილი თუ გინდათ, ეს უნდა დალიოთ ოღონდ მართლა. მენთოლიანია, აი ძალიან და იმდენად რომ აი ცემლებიც მომდის. გემოთი გავს სხვათა შორის მენთოლიან კამფეტს, მაგრამ არ ვიცი რომელია ისეთი მენთოლიანი კამფეტი, რომელიც ასე გატირებთ. Thank you for made me cry. აი ეხლა დამერხა თუ დამერხა. ანუ შანსი არ არის. დედა ჩემი ამას უკეთებს იმას, ჩახოხბილს და ეს მე უნდა ვჭამო? ეს this is the most spicy. ყველაზე ცხარე სუნელი. Sorry. ოჰო. ძალიან ცხარე, too much. ძალიან ცხარე ხალხო, ძალიან. როგორ მეგონა, მე გულაჯიკაზე ცხარე რამეს გავსინჯავდი ცხოვრებაში. წყალს დაგალევინებ, თორე ეს კი არ იციან, რომ წყალი უარეს შვება. ჯერ ხო ჩაიო, ცემლი მადინეს თვალიდან. მერე ცხარეო, კისერი ამომწვეს. წამო გავიქცეთ, სანამ კიდე ფეხი ამომტეხის, წამო, წამო. ვა, ლახათო ლუხუმები, ეს ხა ჩუმად გავსინჯო. ცადოთ. თურქული ლახათო ლუხუმი. ძალიან მაგარია. მოდი ყველა გავსინჯოთ. ფინიკის ფანი არ ვარ თუ ჩემი წინა ვიდეოებიდან ახი გაქვთ, გესოდინებათ, მაგრამ გავსინჯოთ რა. დღეს ბიუჯეტში შეზღუდული ვარ და უფასოდ გავწყები აქ მე მგონი. აუ რა კაია. It's very good. ეხა ეს ყველა სჯობდა. Okay. Thank you so much. It was very nice. Bye bye. ადამიანი ამბობს რომ ფოტო გადავიღოთო და კაი? Okay. მეგონა რომ მხოლოდ ფოტოს გადაღება სურდა, მაგრამ მაღაზიაშიც შემიტყუა. Name your favorite Georgian footballer. Kvaratskhelia მუქოთასი, ამარდაშვილი. აი, საღო. Yes, bravo. Yeah. როგორ ახო, კარგა? კარგა, ჩვენ? კარგა. ჩვენიერი, good. Thank you. So there's not sweet here. No teas. მე რამდენად საჭამ, არ ვიცი, ოღონდ მართლა. ეს არის ძალიან გემრიელი. ეს მართლა ძალიან მიყვარს. ჟავეა. ო რა კაია. ფაის ბაზარზე იმდენი უფასო ლახატ ლუხუმი ვჭამე, აი მართლა. მეტი აღარ შემიძლია. ამიტომაც აქ არ ვიყიდი არაფერს და გავაგზავნოთ შემდეგი ლოკაციიდან. დარჩენილი მაქვს სულ რაღაც 100 ლირა, როგორც უკვე იცით, და გადავწყვიტე რომ გადავიდე ერთი კონტინენტიდან მეორეზე, რადგანაც ვიმყოფები სტამბოლში და როგორც იცით, თურქეთი ორ კონტინენტზეა გაშენებული. ეს ყველაფერი კი ძალიან ბიუჯეტურია და ძალიან საინტერესო. ამიტომ წავიდეთ. გადავიხადე 40 ლირა და დამჩა სულ რაღაც 60 ლირა. აქვე გეტყვი, რომ ტრეველისტას საოცარი გათამაშებები აქვს თქვენთვის წინ მომზადებული, მაგრამ ჯერ ბოლომდე არ დაგასპოილერებ. თუ შენც გინდა რომ აი ასე მაგრად იმოგზაურო და ერთი კონტინენტიდან მეორეზე გადახვიდე, ძალიან მარტივად, ძალიან ბიუჯეტურად, არ დაგავიწყეს ტრეველისტას გამოწერა, იმიტომ რომ საოცარ რაღაცეებს გიმზადებ და შეიძლება რომ სამალოდ ერთად გავაფრინოთ სად. ოღონდ არ ვიცი სად. სულ რაღაც 25 წუთში გადმოვედით ერთი კონტინენტიდან მეორეზე და ახლა დავათვალიეროთ სტამბოლის აზიური ნაწილი. წავედით. როგორც კი აზიაში გადავედით, ხელში ეგრევე ანკესი შემაჩეჩეს. ოღონდ არ ვიცი რისი მეტად. აუ როგორ მეცოდებია? კი ვჭამთ, მაგრამ მეცოდება. ხო შეიძლება რომ არავინ არავის არ ჭამდეს რა. ეხლა დავფიქრდი რა საშინელი ცხოვრება აქვთ თევზებს. გადავაგდო ეხლა. ფიქრა, პირდაპირ მაღონი. It's golden fish. Make a wish. ცოტა ხანი მზის ჩასვლით დავტყვი და მერე ისევ დავუბრუნდი ჩემს რეალობას 60 ლირით. მთელი ქალაქი არის უზარმაზარი ბაზარი და იმიტომ რომ ერთი სუპერმარკეტი ჩვეულებრივი არ არის, ან მოლი ასე ვთქვათ, ვერ ვიპოვე ფიზიკურად. ქალაქში არ არის ყოველ შემთხვევაში ცენტრში არსად. ანუ არის кейსები ტელეფონის, არის დონერი n რაოდენობით და ანსაცმელი და ფეხსაცმელი. და ესეთი სკამი შუა ქალაქში, სადაც წინ არის სათობი. მაგარია. წადი. ა ნაგავი ყოფილა. მაგარია. ნაგავთან ესე მიზივართ. წავადი. მოვედით შარდენზე, ეს არის თურქული შარდენი და ნახეთ რამდენი ხალხია, მიირთვევენ კერძებს, თავიანთ გემოზე ერთობიან, ავასვამენ, ჭორაობენ, ვის ჭორავენ კაცმა არ იცის, შეიძლება თურქულ სერზე ლაპარაკობენ, საერთოდ არ ვიცი, მაგრამ ძალიან ბევრი ხალხია, მოკლედ ასე ერთობიან რა. მე კიდევ ვერ ხვდები საით წავიდე. ნახოთ აბა ფასები და ჩვენი მთავარი გამოწვევა არის ის, რომ აი 60 ლირად ვიპოვო რამე აქ. მაგრამ ციფრები სამნიშნაა და ეცდები ვიპოვო რამე ორნიშნა. თურქულია მენიუ და აქ არაფერი არ მესმის საერთოდ. მაგრამ აზრი არა აქვს, ფასი მესმის ციფრები. აი მე უფასო ვარ და What's that? No, it's okay. Just let me see. აი მე ფული არა მაქვს ხალხო. მე მგონი ჯობია რომ ახლავე ავდგეთ და გავიქცეთ, იმიტომ რომ ყველაფერი იწყება 1-0-0-დან. ფირინ მანტარ 300 ლირა, სიგარა ბორეგი 200. აქეთ საერთოდ ოთხნიშნა გახდა უკვე ციფრები. 2600, 2100. ეს ყველაფერი კი ნიშნავს იმას, რომ ჩვენ სამწუხაროდ ვერ ვსიჯავთ ერაფერს. და უნდა ავდგეთ და წავიდეთ და ვიპოვოთ ისეთი ადგილი, სადაც მოვახერხებთ რაიმეს ჭამას 60 ლირად. მოვედი ტაქსიმ სქვერზე და აქ არის ისტიკალის ქუჩა, რომელიც საკმაოდ ცნობილია, ყველა ცოცხალია, როგორც ამბობენ მოკლედ სტამბოლში და ნახოთ რამდენად შესაბამება ეს ყველაფერი რეალობას. და რეალურად ჩემი პირველი ინტერესი მიდის აი იმ სიმინდისკენ, იმიტომ რომ ძალიან მშია. მოკლედ 50 ლირა ღირს და ძალიან მაგარია და კიდევ დამჩება რეალურად 10 ლირა. ანუ არ გაიხარჯა ეს ფული რა. Which one is better, this or that? Can I try this one? ოჰო, მონატრებული წაბლის გემო. ეს ბონუსად მოყვა. უბრალოდ ვიჩუქე, რაც მჩვევია. მაინდამაინც გაფუჭებული შემხვდა მე მგონი. დავაშავე. Thank you. ასე გამოიყურება ჩვენი 50 ლირიანი სიმინდი. კაი სუნია სხვათა შორის. წავედით. იმედია ტრამვაი არ გამიტანს, იმიტომ რომ შუალიან დაგებში ვდგავარ და გავსინჯოთ დამწვარი სიმინდი. სხვათა შორის ცუდი არ არის, ძალიან გემრიელია, მოხარშული ყოფილა, მე მეგონა უმს წვავდნენ პირდაპირ. ტრამვაი არ ვიცი, მაგრამ ეხა მანქანა გამიტანს. თუ არ გავიწევით, გამოდი. We play game. If I win, you give me for free. If I win. Free? If I win. Okay. Okay? Აბა? Yes, please. Take it. Take it, take it. აჰა. Ice cream. 1-0. აჰა. ატყუ არა, არა. მომეცხა კიო. მომცა ეს ვაფლი, რაც მე ხარ ვაფლი. სადღაც ბარში მიგვათრევენ, ოღონდ 10 ლირა მაქვს დარჩენილი და წარმოდგენა არა მაქვს ამ 10 ლირად. რა ვიცი, რას იზამენ. What's happening inside? It's inside dance normal. Only dance. Yeah. თავიდან მაინც მეგონა, რომ შეიძლებოდა ტრეფიკინგის მსხვერპლი გამხდარიყავი, მაგრამ მე ხომ კაკო მარიამი ვარ. მუსიკის გაგონებაზე საერთოდ დამავიწყდა, რომ სტამბოლის კლუბში ვიყავი. თან მხოლოდ 10 ლირად. ოფლი ვიდინე ცეკვისგან, მაგრამ კაციშვილი არ ამყვა. მე ხო ცეკვა როგორ მიყვარს, ხო და ვეცადე ჩემი მაქსიმალური ძალებით, მაგრამ ყველა იდგა და მიყურებდა და ამიტომაც გამოვედი რა. სამაგეროდ ვერ გავერთი, აგერ კი მხედავთ. წავედით ახლა შემდეგ აქტივობაზე. მოკლედ მაქვს 10 ლირა დარჩენილი. ახლა ვფიქრობ რა ვქნა, იმიტომ რომ 10 ლირით საერთოდ ვერაფერს ვერ ვისამ. ამიტომ უნდა მოვნახო გზა, რომ მიშავო ფული, ოღონდ არ ვიცი ეს რა იქნება. I have a very nice offer for you. If I bring for you clients, just give me 100, okay? Okay. We deal? Okay. What's your name? Orhan. Orhan. Ora, my name is Maria. Maria. Very nice. Let's start the business. Okay, I will try to bring people for you. აბა დავიწყეთ მოკლედ ხალხის ძებნა და 50%-ზე შევუთანხმდი იმის გამო, რომ ესე ვთქვათ, კლიენტს მივუტან. Hi, do you speak English? A little. Our friends are coming also, they're also speaking. Ah, very nice. Very nice. Hi. I don't know. I started new business here in Turkey, so I am working as an independent woman in Turkey. Good luck. Yeah, thanks. So you are asking us to get a corn? Anyone else, yeah, maybe. Not a corn fan. None of you? I also, honestly, I'm not use cash. We are offering you very nice corn here and very cheap and very tasty. Maybe you take it, it's very nice. We have it. Okay, have a great day. I have a very nice offer for you. I'm sorry, I'm looking for tourism police. ვეძებო პოლიციას, ტურიზმის პოლიციას. Hi guys, are you police? I don't know. What the fuck? Hello, we have very nice corn here. Really, really, very nice. No? Not English? No. Okay, I start work here, you know? No, work. No. Very nice corn? We had a very nice offer for you, very nice corn, super tasty. All of them a little bit burned, but this is very tasty. Hello. I don't like corn. რატო ხდება დღეს ყველა ისეთ, ვისაც არ უყვარს ეს ის არა ქვია, სიმინდი. რა დავაშავე. How hard it is to work here, oh my god. Bravo, bravo. აი ოჯახი. Hello, do you speak English? No English. აი ახლა რა ხელა ბონუსი იყო, ნახეთ, 1 2 3 4 600 ლირა გამექცა, ანუ ერთდროულად. We wanted to offer you very nice corn here, which is very delicious. Perfecto. Guys, you are from Turkey? No, from UAE, Dubai. Really? I was just there. It was amazing. I enjoyed too much. Abu Dhabi, Dubai. It was very nice. I appreciate people, you know? Thank you. Thank you. Have a great day. Thank you. Bye bye. ახლა ეს კაცი მოკლედ ნომერს თხოვს, იმიტომ რომ აშკარად მოეწონა ჩემი მუშაობა და უნდა რომ ამიყვანოს ოფიციალურად სამსახურში. Yes, but can I get my percentage? My percentage. I bring one client for you. I bring one client for you. No. Yes. My percentage. No. Why? I bring for you client. I bring one client for him. Really? I told you, if I bring someone, half-half, because I bring someone. This woman. Really? მომატყუა. ჩემი პროცენტი სად არის? რისთვის ვიწვალი ამდენი? კონტრაქტი უნდა დამედო რა, მან შევჩდი. რა ცუდი გრძნობა, როცა იმუშავებ და პატიოსნად გინდა შენი თანხა რო აიღო და რო არ გაძლევენ. ძალიან ცუდი გრძნობა. ეხა იცი რა სუდა, ანტიპიას გავაკეთებ, აქ არ იყიდო თქო, გავაქცე ყველას. და ესე დაჩაგრული 10 ლირით, ანუ 60 თეთრით ხელში მივაბიჯებდი შუა ქუჩაში. გადავწყვიტე სიბოროტეზე სიკეთით მეპასუხა და 10 ლირამ სხვა გაჭირვებულისთვის მეჩუქებინა. მაგრამ ჩემზე გაჭირვებული ვერავინ ნახე. I just wanted to ask you, what's the cheapest thing here? What the best? Cheapest. Cheapest? Cheapest. Cheap. Not expensive, I mean. Cheapest. Yeah. We have only 10 lira, but we have to spend it somehow. მეუბნებიან ესეთ რაღაცას, რომ ერთ ცალ შოკოლადს მიიღებო აი ამ ფასად. 1 euro. Ah, thank you so much. Thanks. ერთი მე და ერთი ჩემს ოპერატორს. ასე გავხარჯეთ ჩვენი 10 ლირა. რავია. პროცეურის აი ასეთი შოკოლადი გახდა ჩემი ბოლო შენაძენი დღეს. ასე და ამგვარად გაიხარჯა ჩემი 230 ლირა და ახლა დროა რომ ნელ-ნელა დავიძრათ აეროპორტისკენ. წავედით. მოვედი აეროპორტში და ჩვენი ფრენა მალე იქნება, ესე იგი, მოკლედ ფრენა იქნება დაახლოებით 2:05 წუთზე, აი აგერ არის დრო, 10 მაისში 2:05 წუთი და აქაც ჩვენი ფრენა არის აი მაღლა. ხო და მოკლედ ჩასხდომას ველოდებით, გეითები გავიარეთ და სანამ უშუალოდ თვითმფრინავში ჩავჭდები, მინდა რომ რეველისტას მივწერო და უთხრა რომ ეს ჩელენჯი მარტივი იყო და უფრო რთული მოიგონონ შემდეგში რა. წერენ, ანუ ესე გვიან პასუხობენ. სუხაზე როგორ არიან, ანუ სულ, აი მართლა სულ. What? რა? ანუ ეს რა არის? წამოვნახოთ და რამდენი დარაშვაში იყო. რომ აი მასაჟის ფუფუნებასაც მივეცი, მივეცი კაცო თავი და ორ კონტინენტ შორის. და რომ ერთი კონტინენტიდან მეტი არ გათიშო. თუ შენც გინდა რომ მოხდე აი ასეთ, თუ შენც გინდა რომ ნახო ორი კონტინენტი, თუ შენც გინდა რომ ერთმოგზაურობაში ორი კონტინენტი. ახლა დროა რომ გავიკეთოთ, გავფრინდეთ უფრო სწორად. მოვედით, სად მოვედით? ტაქსის სკვერზე მიდი. ახლა მოვედით Times Square, რა Times Square-ზე კაცო? ამს გეცოდინებათ რომ მაქვს. მოიცა ვერ გადაყვაბე. რა ჩავალაგე? თუ გაინტერესებთ ზუსტად რა ჩავალაგე? ვინ მეტყვით აბა?